acaba? Ka var abi böyle? Otsilari yırtıcıka. Rato? Rato, rahi. Zavro barahi, zma. Şen de rahi, zavro. Ve gekit kebit. Ve gekit kebit ma interesi. Rato. Ara, eha tega rade, atsnere, zahat suda tomat. Ara, rahi, spetam. Gekit kebit, rahi, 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 მე მუშაობ კომპანიაზე, რა მნიშვნელობა გქრის? 20 ლარი ყავა, 40 ლარი ორი ჭიქა? კარგი. ვირა რა ჩამოვიდა? კარგი. 20 ლარი. გასაგებია, მაგრამ ესე არ უნდა ველაპარაკოთ ერთმანეთს, ეხა როგორც დავიცი. ჯიგრულად ვლაპარაკო. ჯიგრულად ეხა არ ვლაპარაკო. ჩემი საკითხია რა? არა, ბატონო. ჩემო ძმა, როგორც ახლა. აჰა, გასაგებია, კარგი. ჩემო ძმა. You can don't take it. არა, პრობლემა პირველი ადამიანი. А, მე პირველი ვარ, 20 ლარი. ავარიო. 20 ლარი რო გამიყვირდა, ყავა? პირველი ვარ? კარგი, კარგი. I think it's not normal, but it's your choice. მოდი, მოდი, ეცამის მომაზრად. კარგად ზამდებოდი.